Сутсо Дахницин, Картул Базарзе, старте Ахалма компания, Карта Production Company Майго, компания с Арси и Сарисром, Момхмаребл Срул Пото, сервис Тавазов, Срокот, Репродукшн, Смимартула, Витасеве, Ушелд, Кадаребис, Процесс и Сташемтком, Постпродукшн, Туалсазрисит, Карта Шесахем, Упромет и Детали, Сказазия Ребла, Чунтан, Миси, Дам, Пуцнебели, Фотографии, Тео Бериция, Ромутан, Иртедац, Ганбок, Цакмиен Саупар, Тео, Моге Салмобит. Ухме си матлоба, кетиле осквани пехи. Ам студияши гухариаром, чуентан эртат харт. Тео, санам фуд фотография за ката видеотет. Тазалия мидару ам тема сати се карга че вехот. Давид от сияхлит, ахали компания да пуцнет. Да, рогор ган витарда процесе би. Рогор када икца идея уке шемдег бизнесат да родиш чаешуа базарзе. Камер Джабаки Девертхал, Талиен Дидиман Злова Мацлови Стуиста, Спайроти на интереса Стуиста, Займишно Ловени, чем ты все сам бави. Кортас, Кортам Десак, вот Крцели как Загамови, раз мы дачем партнер моим, там Ром Ориве, Талиен Радикал, вот Канцхобли, профессия Кондамайнам Де. Если загадать фотографию, чем схоробеши сули, о, мы тут мы тест ихларом, ва анализеб тратоган молбеши, павшо бидан мокале були, сул камера мечира халшида, муд мимат, ан видео камера и гой, сам фото камера, сул рагат шема кмеда бит процесси вигави, рагат сезут гавди, мери ам дадг муз вигебди, мери бази аравди, маграм, ай рагат момент че, скола пере, сад рагат даймала, да, агмучти са медицина университетчики. Да, хлобит, ай из периода, сам медицинский университет, дал моколе були шемдгом професия, да чем сакмияни ганвитарева, титко сахлара ураб инерцит мидио, да рагаца динебас ми уқабадина, сул мезлео, да рагац шесадзлебло бару ганвитарев були гави, чем стар сул профессияши, тумца цанга уазребла тхтебода из волопери, ай убралот, вигенев диам шесадзлебло бабс, и сара рагаца конкретули мизнаби да гегмаби арм конда, да. Ყველაზე პარადოქსული აქ ის იყო, რომ რაც უფრო წინ მივდიოდი და ვითარდებოდი თუნდაც პოზიციურად და კარიერულად, მით უფრო მეტი შინაგანი დისკომფორტი მიჩნდებოდა. Და რაღაცა პერიოდი ამას ახსნას ვერ ვუძებნიდი და ერთ დღესაც აღმოვაჩინე, რომ ძალიან ღრმად ვიყავი კომფორტის ზონაში და ეს დისკომფორტი უკვე რაღაცა შინაგან პროტესტად გადაიქცა და ამ პერიოდიდან დავიწყეს რაღაცა თვითგამორკვევის, თვითშემეცნების პროცესები და უცებ მოულოდნელად მივიღე გადაწყვეტილება, რომ 13 წლიანი კარიერა დამესრულებინა და მეთქვა, რომ მე მივდივარ სამსახურიდან. Ამას უსწრებდა ძალიან ბევრი შიში და ძალიან ბევრი სტერეოტიპული ფიქრი, რომ 35 წლის ასაკში როგორ უნდა შევიცვალო პროფესია. ეს არის ყველაზე გაბედული ნაბიჯი ზუსტად აი ამ კომფორტის ზონიდან გამოსვლა, რადგან იმიტომ რომ იყო ბევრი შიში, არასტაბილური გარემოა, სტაბილურ სამსახურს ტოვებ და რეალურად ყველაზე დიდი საყრდენი ამ შემთხვევაში და რაც დამეხმარა, იყო ჩემი მეგობრები და გარემოცვა და ოჯახის წევრები, იმიტომ რომ როგორც ეს გავაჟღერე, რომ მივდივარ სამსახურიდან და საერთოდ ახალ პროფესიას უნდა დავეუფლო. Зустат и гиве молодиним кондара, чем еще нагани пикраби и гора, уй, расам бог, маграм, пирик. Агмеч дара, турме, чем заметать, чем родать, чем реалурать, им момент чита, а кеда не треба профессионалური фотография, чем схоробаши. Исе даем тхаро, агмеч ти нагани мама сахлис из фотосколаши, да, овол джерзерам ненджерец макхоме сашуалеба, уди десмат лобас, ухтиман, тим таро, саболот, фактиурат, мат, да, свес цертили, чем профессионал срилебаши. Да, ამ გადაწყვეტილების მიღებაში ეს იყო ძალიან დიდი ინსპირაციის, მოტივაციის და შემოქმედების პროცესი. Შემდეგი ეტაპი უკვე იყო დაუსრულებელი პრაქტიკა, რომელიც დღემდე გეგრძელდება და ამ სფეროში, და ალბათ ყველა სფეროში ესეა, რომ მუდმივად დაუსრულებელი გამოცდილების მიღების პერიოდია და ეს პროცესი არის ძალიან სასიამოვნო. Да, ам გამოცდილების შეძენის დროს, იცით როგორი ეტაპი იყო, ვიღებდი ყველაფერს. Იმიტომ რომ ამ დროს უნდა იპოვო შენი თავი რეალურად და აქ გამოჩნდა ფუდ ფოტოგრაფიის სიყვარულიც, რომ ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის. Ამ მიმართულებითაც შემდგომ გავიარე გადამზადება და დღეს ჩემი ძალიან კარგი მეგობარი არის ერთ-ერთი საუკეთესო ფუდ ფოტოგრაფი საქართველოში, ნინო მეგრელიძე, რომელთანაც ინდივიდუალურად ვისწავლეთ და ბოლო საფეხური, ასე ვთქვათ, აი განვითარების профессиული გამოცდილების შეძენის, სულ იმიტომ ვაზიარებ ამ ამბავს, რომ ვინც არის დამწყები, მგონია, რომ შეიძლება ძალიან დაეხმაროს ეს ინფორმაცია, რომ Марина Канма გამიწია რეკომენდაცია საქართველოს ერთ-ერთ დიდ პროდაქშენ კომპანიაში, ეს არის Lab Studio, სადაც 4 თვის განმავლობაში, ესე 29 წლის ასაკში ვიყავი ინტერნი, სტაჟიორი.
დაუვიწყარი შთაბეჭდილება და შეუფასებელი გამოცდილება იყო რეალურად ჩემთვის. აქ აღმოვაჩინე, რას ნიშნავს კომერციული ფოტოგრაფია, რას ნიშნავს პროდაქშენი, რომ ეს ნამდვილად არ არის უბრალოდ მოვედი, კამერა დავაყენე და გადავიღე და არის უამრავი ეტაპი, სანამ გადაღებამდე მივალთ. რადგან თქვენ დასაწყისში საუბრეთ, რომ ეს არის პრე-პროდაქშენი, სადაც უამრავი ეტაპი არის. ხო, ეს სერვისები ხაც მაგ ეტაპზე მივედით და მაყურებელს რომ უკეთავ უხსნათ, რას ნიშნავს ეს კომპანია და ის სერვისების სპექტრი რომ აღწეროთ, რასაც თქვენს თავზე მოგვარებოს. ხო, აქ რეალურად ამ სტაჟირების პერიოდში აღმოვაჩინე, რომ თურმე არის ძალიან ბევრი ეტაპი გასავლელი, სანამ საბოლოოდ ფოტოს გადავიღებთ. ანუ პირველი ეტაპი, რა თქმა უნდა, არის კომუნიკაცია და საკუთარი მუშაობების გაზიარება, რომ პირველი შთაბეჭდილება მოვახდინოთ დამკვეთზე. შემდეგი ეტაპი ძალიან გავს აი ჩვენ პროცესს, ინტერვიუს ხუმრობთ ხოლმე და მე და ჩემი პარტნიორი, რომ ან რაღაც ხაგძრივი ინტერვიუ გვაქვს ხოლმე დამკვეთთან, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად ვიცოდეთ დამკვეთის მიზანი, მოლოდინები, როგორი სტრატეგია აქვთ, როგორი საკომუნიკაციო ენით ესაუბრებიან თავიანთ მომხმარებლებს, რა ტიპის მარკეტინგული გათვლა აქვთ. ძალიან ბევრი დეტალი და ნიუანსია, რის მიხედვითაც უნდა დაიგეგმოს საბოლოოდ ფოტო გადაღება და მიიღოს ის იმ მოლოდინის პროდუქტი, რასაც მოელის რეალურად დამკვეთი. ამის შემდგომ, რაც უკვე ჩვენს დავრწმუნდებით და მომხმარებელსაც დავარწმუნებთ, რომ გავიგეთ ნამდვილად მისი და გვესმის, უკვე იწყება შემდგომი ეტაპი. ეს არის ეგრეთ წოდებული, მაქსიმალურად ვეცდები, რომ ესეთი ტერმინები არ გამ, ვიზუალური დაფისაწყობა, ეგრეთ წოდებული მუდბორდი, სადაც დეტალურად თავაზობთ ჩვენს მომხმარებლისგან მიღებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით, თქვათ რა, როგორი ტიპის კადრები შეიძლება მიიღონ, ჩვენ როგორ დავინახეთ მათი ნაამბობი, როგორი რა ლოკაციებზე შეიძლება ეს იყოს, ამიტომ სკაუტინგიც ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია კომერციული ფოტოგრაფიის, რომ იცოდეს სხვადასხვა ტიპის ლოკაციები, სადაც შეიძლება ესე თუ ის გადაღება დაიგეგმოს. ასევე რა ტიპის რეკვიზიტებია საჭირო, როგორი ტიპაჟის მსახიობი შეიძლება გამოიყენოს, ამ ყველაფერს აკეთებს რეალურად პროდაქშენ კომპანია და ფოტოგრაფი. და ნუ საბოლოოდ, რა თქმა უნდა, საბოლოო ბიუჯეტი და ანუ ხდება უკვე უკავშირის მეშვეობით დაკორექტირება, ვთქვათ, ამ საბოლოოდ ვიზუალური დაფის და ხოლო ამის შემდგომ მოდის ეტაპი, როცა გეგმავთ უკვე გადაღებას. რამდენად დიდი ფინანსური რესურსი გახდა საჭირო ამ ტიპის ბიზნესის დასაწყებად და მათ შორის თუ იყოს ირთულა იგივე ფინანსებზე წვდომის მოძიების ნაწილში და ზოგადად რამდენად ძვირადღირებულ პროექტთან და ინვესტიციასთან გვაქვს საქმე? სანამ აქამდე მივალ ერთ რაღაცას დავამატებდი უბრალოდ, რომ სწორედ აი ლაბში სტაჟირების დროს გავიცანი ჩემი პარტნიორი, საოცარი ფოტოგრაფი ნათია გოგლიძე, რომელიც ჩვენი კომპანიის ხუთშერ სახელის ავტორიც არის და ნუ ჩვენ შორის ისეთი სინერგია შედგა სამუშაო პროცესში და ზოგადად საქმისადმი დამოკიდებულებაში, რომ რაღაცა პერიოდში უცებ მივხვდით, რომ ორივეს დაგვეგროვდა იმ ხელა გამოცდილება, რომ მზად ვართ, რომ შევქმნათ რაღაცა ჩვენი და ვაკეთოთ ეს საქმე ისე, როგორც უკვე ვხედავთ ჩვენ ინდივიდუალურად და ვთქვათ, რაღაცა აღარ ვიყოთ დიდი კომპანიის შემადგენელი ნაწილი, არამედ ჩვენ თვითონ დავიწყოთ ნაბიჯების ადგმა, ასე ვთქვათ. რაც შეეხება ფინანსებს, საწყისი კაპიტალი, მატერიალ ფინანსური, ასე ვთქვათ, ფულადი ფაქტიურად არ ქონია, თუ არ ჩავთვლით კამერას, რომელიც ესე არ დავმალავდა ვიტყვი, რომ რაღაცა შევიძინე სხვადასხვა სესხებით, რაღაცის გაყიდვით და ასე შემდეგ, ესე შეკოწიწებული თანხით დავიწყეთ თავიდან, ქონდა ერთი კამერა და თუ რამე გვჭირდებოდა, ამ განათებებს ქირაობდით რეალურად, რა, იმიტომ რომ ძალიან დიდ ხარჯებთან არის რეალურად დაკავშირებული კარგი პროფესიონალური ტექნიკა და ყველაზე გასაოცარი ის იყო, რომ კომპანიის შექმნიდან ზუსტად ორი თვის თავზე შევძელით, რომ გვეყიდა მთლიანად ყველა საჭირო ტექნიკა. და არ ვიცი, დაუჯერებელი იყო 3 წლის წინ ამას მართლა ყველაზე თამამ მოცნებაში ვერ წარმოვიდგენით რეალურად და პრინციპში ეს იყო ჩვენი ინვესტიცია, რომ დღემდე ესე ვართ, რომ რაღაცა ჩვენს გავუშავოთ. კამერაში ჩადებული ინვესტიცია პირდაპირ წავიდა ბიზნესში, ესე იგი ასე აღმოჩნდა. და ის ესხებით ყველა. ყველაფერი გადასარევ მდგომარეობაშია უკვე, ან პირიქით დავამატეთ ძალიან ბევრი ტექნიკა და ეხლაც გეგმავთ, რადგან გარდა ფოტო პროდაქშენისა, ნელ-ნელა ესე ცოტათ იმივეპარეთ ვიდეო პროდაქშენსაც და ნუ ჯერ ძალიან მცირე მასშტაბით, უფრო რილსების ნაწილში თანამშრომლობ.
მოვთ კომპანია. მაგრამ რისკები ყველაზე მოთხოვნადი. კი, კი, ძალიან მოთხოვნადია. ის სხვათა შორის წეგან რომ საუბრობდით თქვენს წინასტუმართან რაღაცა. აი პირდაპირი კვეთა ეხა ზუსტად. კი, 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 ყურს ვადევნებდი და ტენდენციები ამ კუთხითაც არის ძალიან შეცვლილი ფოტოგრაფიაშიც და მათ შორის კომერციულ ფოტოგრაფიაშიც, რომ მომხმარებლის, უბრალოდ მაყურებლის, ვინ შემდგომ დამკვეთის პროდუქტი უნდა შეიძინოს ან სერვისი უნდა შეიძინოს, თავარი ვიზუალური მახასიათებელი გახდა მაქსიმალურად ბუნებრიობა და მინიმალური რაღაცა თქვათ ფოტო მანიპულაციები ან მინიმალური ეფექტები, არამედ პირიქით, აი რაღაცნაირი მოთხოვნა გაჩნდა, რომ გვინდა რომ უყუროთ უფრო რეალობას, ვიდრე უყუროთ რაღაცა გადამუშავებულს და ეს ჩვენ ძალიან მოგწონს ქორთაში, იმიტომ რომ პრინციპში ჩვენი ყველაზე დიდი განმასხვავებელიც ეს არის, რომ მაქსიმალურად ვცდილობთ გადაღებული იყოს იმდენად იდეალურად და სეტი იყოს იმდენად სუფთა გადასაღები, რომ არ დაგვჭირდეს მაქსიმალური ჩარევა და პირიქით იყოს ძალიან მინიმალური, იმიტომ რომ ეს ყოველთვის შესამჩნევია, როგორი პროფესიონალიც არ უნდა იდგეს დამუშავების უკან. კი ბატონო. აა 7 თვეა უკვე რაც ბაზარზე ხართ, ხო? თუ სწორად მახსოვს და ამ პერიოდის განმავლობაში უკვე რა შედეგებზე შეგვიძლია რომ ვისაუბროთ? თუ გამოჩნდნენ უკვე დამკვეთები, მათ შორის მოთხოვნა როგორია და რა სეგმენტზე ხართ ძირითადად ორიენტირებული? ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენი დამკვეთების ალბათ 99% არის გახდა ჩვენი მუდმივი დამკვეთი და ერთჯერადი არ ყოფილა ჩვენი თანამშრომლობა და ეს ძალიან გვახარებს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, გარდა იმისა, რომ ამ საქმეს პროფესიონალურად ვაკეთებთ რეალურად და ძალიან მაღალი შედეგი გვაქვს და ძალიან მაღალი ხარისხი გვაქვს, ძალიან მნიშვნელოვანი ხდება დამოკიდებულება ზოგადად საქმისადმი და ეს კომუნიკაცია მომხმარებლებთან და ჩვენს გადასაღებს სეტზე ყველგან ვიწახე ხოლმე ამას, აი საოცარი პოზიტივის უფავს, აი არ არსებობს რაღაცა დავიღალე, აღარ შემიძლია, არ მომწონს, ან რაღაცაზე გავღიზიანდი, ანუ მუდმივად ვართ პროცესში, რომ იმდენად გვსია მონებს, რასაც ვაკეთებთ. რაც არ უნდა რაღაცა ისეთი პროექტი იყოს, რა მარტივი ან ბანალური თუნდაც, გადაღება ყოველთვის საინტერესო პროცესია. ნამდვილად ძვირადღირებული სიამოვნება ამ მომსახურების მიღება საქართველოს ბაზრის პირობებში. აქ ესეთ რაღაცას ვიტყოდი, რომ მაღალი პროფესიონალები, ვინც თავის საქმეს მართლა გასაოცრად აკეთებს, ფასი საკმაოდ მაღალია რეალურად. თუმცა ძალიან დიდი დისბალანსია ამ მხრივ ჩვენს ქვეყანაში და ალბათ ჩვენნაირ პატარა ქვეყანაში, არ ვიცი, ნამდვილად არ ვფლობ ესეთ დეტალურ ინფორმაციებს სხვაგან რა ხდება, მაგრამ არის ცოტა ეს დისბალანსი, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი უხარისხო პროექტებია და თითქოს იცით როგორ არის, რომ თვითონ დამკვეთის დამოკიდებულება თითქოს აკმაყოფილებს ის საშუალო დონეც. და ჩვენ რო ვცდილობთ რომ რაღაცა მაქსიმალურად მაღალი ხარისხი შევინარჩუნოთ, ამას გარკვეული რესურსები ჭირდება და ეს მერე ისე იმდენად ვერ ბალანსდება და ცოტა არის ხოლმე ეს გულის წყვეტა, რომ დამოკიდებულება ზოგჯერ სფეროს მიმართ არის ხოლმე არასერიოზული, თუნდაც მატერიალური კუთხით. თუმცა ვერ ვიტყვი რომ მაინც უკმაყოფილოები ვართ, იმიტომ რომ ნუ გააჩნია ალბათ შეკვეთას ფინანსებზე, ხა მაგიტო ვერ დაგაკონკრეტებინებთ, რომ ალბათ ნუ ფასი არის განსხვავებულია მაინც საკმაოდ. ძირითადად დამოკიდებულია, ვთქვათ, რაოდენობაზე, კომპოზიციის სირთულეზე, დამოკიდებულია, ვთქვათ, რამდენად არის საჭირო დამხმარე რეკვიზიტები ან დამხმარე ადამიანების ჩართულობა, რაც დამატებით ხარჯებს უკავშირდება, ვთქვათ, იგივე მსახიობი, იგივე მეიქაპ არტისტი ან რაღაცა საკუთრებული პავილიონი. ანუ საკმაოდ მერყევია ფასი, რაღაც ესეთ სტანდარტული, აი თუნდაც რომ მინდოდეს რომ დეტალურად გაგიზეროთ, ვერ გაგიზიარებთ, იმიტომ რომ ბევრი კომპონენტია ძალიან დამოკიდებული და ჩვენც მაქსიმალურად ვცდილობთ ხოლმე, რომ რაღაცნაირად ლავირების საშუალება ჩვენც გქონდეს და დამკვეთსაც გქონდეს და ეს რაღაცა პირდაპირ თქვა ხარჯების გამო პირდაპირ უარით არ გავისტუმროთ რეალურად. კი ბატონო, ფუდ ფოტოგრაფიაზეც მინდა რომ აუცილებლად ვისაუბროთ, რა სპეციფიკით, რა ინდივიდუალური მახასიათებლებით ხასიათდება ფოტოგრაფიის ეს მიმართულება? ზოგადად ფოტოგრაფიაში ყველა მიმართულებას აქვს რაღაც თავის დამახასიათებელი და ბევრი საერთოდ. ფუდის შემთხვევაში ჩემი ძალიან შეიძლება ძალიან სუბიექტური აზრი იყოს, მაგრამ არ შემიძლია გავამყარო ბევრი ფაქტით, რომ კარგი ფუდ ფოტოგრაფი როგორც მინიმუმ უნდა იყოს კარგი გურმანი და მინიმუმ მოყვარული მზარეული მაინც.
Радгам плот фотографии. Икки, митаро, ицит рогор арис, овул твис ар арис имис шесадзрелоба, роб и робит эт кадагабас эстребодес шефи. Ан зогчер, ан тундац ушолот из псареули, винц амкер самзадебс. Амитом, чуэн рогорц фотографиус могуэт ховебаро, рогорц минимум вицодет титулик эрдис шемедганели ингредиентеби. Рогор гаму игуреба эс ингредиентеби, магалитат термули, химиури дамушавебис дроз. Рогор гаму игуреба уми, рогория кадам ципебули, ан пирикит, ану эс мишнолования, радган шемдгом аркондес постпродакшенши исе самушаоро, ис пото даймс гавсос халпс. Тан фуд пото саакс эрти, ану вела пото шейдзлеба игос ламази, маграм фуд пото станишнолеба арарис силамазе. Радкма уна тавис эстетика уна кондес, маграм тавари амуцанаро мокшивдес. Ану гаактивдес твени санерцго джиркулевина, ану игос мимзидоэль да мадис агмцурели реалурад. Амитом амис михцева реалурад арис колаз тавари параметриали, рок аргат веркауде да зуста твитсаде рогор уна гамо игуребадес реалурад эсет твис ингредиенти ам продукти. Эрдзептан, индивидуалури митком, асачеро, ойлас тависи специфика акс гадагэбис, даро, мэц сиртуле упро ромэл кэрцкани. Схотэшэрц цан ртулия картулик эрдзэбис гадагэба. Ану, чэмми пиратиза, чуэни компаниис пирати гамонцтилэбит, ойлас ртулия, ай магалитат хачапурис, но лобиянис гадагэма. Цитрогорарис дам меоре моменти, ай разэц виса убре магалитат ром, сачеро ара кулинарис, рагаца элементарули цоднома инц кондэс, меоре моменти, ай зогадет коммерциал фотографияши, рагаца стандартэбис цодна, рацарис игиве стайлингис нацили, да рацарис ганатэбис нацили. Ай стайлингис нацилши, арис зустат ис моменти, ро ратом арис эс унареби да цодна сачеро, ро аргамо вигайнот рагаца исети ингредиенти, ромель че усабамо им продуктан ан кэрцтан. Магалити роткот, пиробитат тувигавт аджару хачапурс классикурс, да икве садгац даджрели гуак пиробитат каман лори шеусабамо, да итулева шецномад. Цесебис цодна арис заан мишноловани, фотографи арис хелоунебис дарги, шегудзлия ром гадаухуйот цесебс, да мартиват роткот олафери моссула, маграм им цесебис дарговац цорат шегудзлия мхолод машин, ту вицит ис сацхисеби, да вицит ис амбани, амитом фут фотография шес заан мишнолования. Ассеве заан мишнолования ганатебис тема, зогадат мичнаулия ро сакуэбс олазамета тухтеба бунебрив шуки, тумца ами шесадзлевоба колутуи сарари ром заиставелодот, маграм ту арки профессионали хар, исе шегидзлия гамо игайну хелоунури шуки ро, меорек арки профессионали фотографицки вер михтеба, ик реалурод мзе иго ту ганатеба кондо дагенебул. Эс укэт куэн хрикэбам дэцми фэдит. Рарисис тавари гамуцовэби сиртулэби, радз ам жанрши мушаобас танахлос. Ра проблемэбис идентифицирэба шегудзлия. Фуд фотография скулис мотхом. Ицитари сиртули арис ушолот самушао процесши сиртулес расачелива гадаоцлит арисис ром гацилевит упро мети ресурси чирдеба ан тундац продукциис. Имитом ром магалитац ту рагацас гамом цвар шем цвар суигевт ану ис шейдзлеба процесши дазиандес агар кондес исети ерсахе да гуицавдес ро рамоденимэ джер шеуцолот амас миак диди дроити ресурси да арис эс проблема реалурад. Меоре ხშირად დამკვეთებს აქვთ ხოლმე ანუ მოთხოვნა ისეთი, ვთქვათ ისეთი ელემენტების გამოყენება უნდათ კომპოზიციაში, რაც რეალურად ითვლება შეცდომად ფოტოგრაფიაში და ანუ არი ხოლმე ეს ბარიერი, რომ გვიწევს დეტალურად ახსნა, რომ უბრალოდ ეს დაუშვებელია და არ იქნება კარგი და არ გამოვალამაზი. სხვა ისეთ განსაკუთრებულ სირთულეს ფუტ ფოტოგრაფიაზე რეალურად ვერ ვიტყოდი. ვინ არიან მთავარი დამკვეთები? ვის იტხოვს, ვინ იტხოვს ფუტ ფოტოებს დღეს ყველაზე ხშირად? Да мат шорис, ეწეღანაც ვსაუბრობდით, რომ რილსები გააქტიურდა იგივე соцмедиის გავლენით. Ам შემთხვევაში თუ არის აი ბლოგერების გააქტიურება, ფუტ ბლოგერები ძალიან ბევრი გაჩნდნენ ჩვენს ქვეყანაში, რომ მათთვისაც ხდება მნიშვნელოვანი ასეთი ტიპის სერვისების მიღება. Принципში ფუტ ბლოგერების ძალიან დიდი დამსახურებაა, რომ რილსებზე მოთხოვნა ესე გაიზარდა, იმიტომ რომ ფაქტიურად ანუ კონტენტ კრ
კრეატორები ვართ რეალურად, რა საბოლოო ჯამში ფოტოგრაფებმა ეს ფუნქცია შევითავსეთ და დიდი როლი ითამაშეს აქ ფუდ ბლოგერებმაც. რა შეეხება დამკვეთებს, თავისთავად სარესტორნო ბიზნესია რეალურად საუბარი, სასტუმრო ბიზნესზე, სტრაფიკების ობიექტებზე, ანუ ყველა სჭირდება ის ვიზუალური კონტენტი, თუ მას აქვს კომუნიკაცია თავის მომხმარებელთან და თუ მას სურს, რომ რაღაცა კონტაქტი დაამყაროს პოტენციურ მომხმარებელთან. Კი ბატონო, და აუცილებლად დრო აღარ გვაქვს და ერთ წუთში რაღაცნაირად გეგმები და სიახლეები, რაც უკვე მონიშნული გაქვთ მიმდინარე წლისთვის. მიმდინარე წელს ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც ახლა გეგმავთ, არის ტექნიკურად აღჭურვა ისევ. ასევე, ნუ თავისთავად ეს გამოიწვევს დამკვეთების რაოდენობის გაზრდას და ჩვენი დროის რესურსის გამონთავისუფლებას ტექნიკური გაუმჯობესებით. ასევე ძალიან გვინდა, რომ გავცდეთ საქართველოს ფარგლებს და რამდენიმე სააგენტოსთან გვაქვს მიმდინარე მოლაპარაკება, უცხოურ სააგენტოებთან. Да, ყველა за ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც არის კომერციული ფოტოგრაფიის მიღმა, რამოდენიმე სოციალურ პროექტს ამუშავებთ, რადგან ვფიქრობთ, რომ ხელოვან ადამიანებს გვაქვს იმის რესურსი, რომ რაღაც მცირე წვლილი შევიტანოთ ისეთ სოციალურ საკითხებზე, რომელიც ან აქტუალური, ან პირიქით აქტუალურობას საჭიროებს და მიმიწყებულია და რეალურად ძალიან მნიშვნელოვანია და ვიაზრებთ ამ ჩვენს წილ სოციალურ პასუხისგებლობას და ძალიან გვინდა, რომ წლის ბოლოს ერთ-ერთი პროექტი დავასრულოთ, ისე რომ შემდგომ ფართო საზოგადოებას საუბარი ხოლმე დაგვიანებს. სამწუხაროდ ჯერ ვერ გაგიმხელთ, იმიტომ რომ საკმაოდ სენსიტიური თემა არის სამ პროექტზე ვმუშაობთ. ერთადერთ შემიძლია გითხრათ, რომ ერთ-ერთი პროექტი ეხება დამოკიდებულებებს და მშვენიერი გელოდებით მოკლედ ამ პროექტებით. როდის წლის ბოლოს? წლის ბოლოს გვინდა, რომ მინიმუმ ისე იყოს მზად, რომ მომდევნო წლის დასაწყისში უკვე განვახორციელოთ. აუცილებლად ჩვენ ამ პროექტებს გავშლით, მის შედეგებს, დაწყებას, განვითარებას და გელოდებით ისე 2024-ის მიწურულს ნარატივში. მადლობა, ძალიან მადლობა სტუმრობისთვის.